საქართველოში საგზაო წესების დარღვევისთვის სანქციები გამკაცრდა. გაიზარდა ჯარიმები ყველაზე გავრცელებულ დარღვევებზე, როგორებიცაა სიჩქარის გადაჭარბება, უსაფრთხოების ღვედის გამოუყენებლობა და მართვისას მობილური ტელეფონის გამოყენება. მკაცრდება სანქციები ბას ლაინზეც უკანონო მოძრაობისთვის, და იცვლება პარკირების წესებიც. მათ შორის ტროტუარზე ან ქვეითა გადასასვლელზე გაჩერება. გამკაცრდა პასუხისმგებლობა ეგრეთ წოდებულ დრიფტზეც. რეგულაციების გამკაცრება საგზაო უსაფრთხოების მძიმე სტატისტიკამ განაპირობა. მხოლოდ 2025 წელს ავტოსაგზაო შემთხვევებს 500-მდე ადამიანი ემსხვერპლა, 8000-ზე მეტი კი დაშავდა. რამდენად ეფექტიანი შეიძლება იყოს ჯარიმების გაზრდა რეალურად შეცვლის თუ არა მძღოლების ქცევას, ეს გადაწყვეტილება და რა არის მთავარი პრობლემა დღეს, კანონები, მათი აღსრულება, გზებზე არსებული მდგომარეობა თუ მძღოლების კულტურა. ამ საკითხებზე ვისაუბრებთ სტუმართან, ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის ხელმძღვანელი დავით მესხიშვილი გვიერთება ბიზნეს პარტნიორის პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. როდესაც მე და თქვენ ამ თემაზე გვიწევს ხოლმე საუბარი, ძალიან დიდი გამოხმაურება აქვს. ტრადიციულად აბსოლუტურად გასაგები და ლოგიკურია, ყველა ჩვენგანს გვეხება ეს საკითხი და შესაბამისად ინტერესიც ძალიან მაღალია. რა თქვენი შეფასებით, რამდენად შეცვლის არსებულ ძალიან ცუდ რეალობას მიღებული გადაწყვეტილება გამკაცრების ნაწილში და აქ მთავარ პრობლემას რა წარმოადგენს, მე უკვე აღვნიშნეთ შესავალ ნაწილშიც, თუმცა იმ ადამიანის გადმოსახედიდან, რომელიც ამ თემას აქტიურად აკვირდებით, სწავლობთ და ამ თემაში ხართ ჩართული, რა არის დღეს მთავარი პრობლემა, რომელიც იწვევს იმ ძალიან მძიმე და საგანგაშო სტატისტიკას, რომლის შესახებაც მე უკვე აღვნიშნე. დღე მშვიდობისა, მადლობა მოწვევისთვის. საგზაო შემთხვევების სტატისტიკა მართლა ძალიან მძიმეა, ის წლებთან ერთად სამწუხაროდ უარესდება. დაღუპულების და დაშავებულების რაოდენობა იზრდება თავად საგზაო სატრანსპორტო შემთხვევების რაოდენობაც. მაგალითად, 2025 წელს გარდაიცვალა უკვე 469 ადამიანი, რაც წინა წლებთან შედარებით უკვე მაღალი მაჩვენებელია და საშუალო ევროპულ მაჩვენებელებს დაღუპულების და დაშავებულების რაოდენობა აღემატება დაახლოებით 4ჯერ, 5ჯერაც კი ზოგიერთ შემთხვევაში, რაც რა თქმა უნდა უბიძგებდეს შესაბამის სტრუქტურებს რეაგირებისაკენ. დაშავებულების რაოდენობაზეც უნდა გავამახვილოთ ყურადღება, რომ ეს ზუსტი ციფრი არ არის, რაც ვრცელდება ხოლმე, ვინაიდან ხშირია შემთხვევები, როდესაც საგზაო შემთხვევის დროს მძღოლები ერთმანეთთან ახერხებენ გარიგებას და მაგალითად არ იძახებენ საპატრულო პოლიციას, შესაბამისად მათი აღრიცხვიანობაც არ ხდება. ამიტომ დაშავებულების რაოდენობა კიდევ უფრო უარესი არის, ვიდრე ის არის გამოქვეყნებული. რა თქმა უნდა, სახელმწიფო სტრუქტურებს უბიძგებს ეს გადაწყვეტილებების მიღებისაკენ. ეხლა კითხვა, რამდენად უშველის ჯარიმების გამკაცრება ან გაზრდა, მოდით ასე ვთქვათ, ჯარიმების გაზრდა შესაძლოა ქონდეს მყისიერი რეაგირება, ანუ რეაქცია და რაღაცები შეცვალოს იმ მომენტში დადებითისკენ საგზაო შემთხვევების თვალსაზრისით, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში მარტო ჯარიმების გამკაცრება საკმარისი არ არის, ვინაიდან საგზაო უსაფრთხოება არის კომპლექსური სფერო და კომპლექსური დარგი. პირველი ის მოიცავს ავტომობილის ტექნიკურ მდგომარეობას, მეორე ის მოიცავს ინფრასტრუქტურას, ხო, როგორია საგზაო ინფრასტრუქტურა, მესამე მძღოლს და მძღოლის ქცევებს, მეოთხე კანონმდებლობა როგორ არის მოწესრიგებული და რამდენად მათ შორის შედის საჯარიმო სანქციები ან და კანონის აღსრულებაც და არის მეხუთე ასევე განათლება და ცნობიერების ამაღლების კამპანიები, რასაც სამწუხაროდ ჩვენ ვხედავთ ბოლო პერიოდში, რომ ცნობიერების ამაღლების კამპანიები ზოგადად ბოლო პერიოდში კი არა, ზოგადად არ არის პრიორიტეტული, აი როდის გაიხსენებთ თქვენ რომ ნახეთ მაგალითად სოციალური რგოლები, ხო, ალბათ ბევრი წლის წინ და არის გადაუდებელი სამედიცინო დახმარება, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დროულად მიეწოდება თუ არა საგზაო სატრანსპორტო შემთხვევის დროს სამედიცინო დახმარება, ანუ ეს რგოლები არის მთლიანად რაც განაპირობებს. რომელშიც შესაძლებელია რომ არ დაგეთანხმოთ, რომ ეს ჩამონათვალი ძალიან ისეთი თვალსაჩინოა იმისთვის, რომ რეალურად მივხვდეთ რა ხდება საგზაო უსაფრთხოების კუთხით, მაგრამ გადამწყვეტ როლს მაინც რა თამაშობს და რადგან გამკაცრებაზე დავიწყეთ საუბარი, გამკაცრება მოკლევადიან პერიოდში მაინც იქნება რეალურად შედეგზე ორიენტირებული, იმიტომ რომ თუ ეს ცნობიერებაში არ გაგდა, პირობითად მძღოლი ამ შემთხვევაში ამ საკითხზე შედარებით მაინც ცოტა მეც არ ფიქრობ რეალურად, რამდენად იმუშავებს თუნდაც ერთჯერადად დამაჯარიმებენ, ჩამოჭრიან ქულებს, მაგრამ შემდეგ ეს მუშაობს, ანუ ჩამოჭრელი ქულების პირობებში თან დაჯარიმების პირობებში, თუნდაც ჩამორთმეული, მე ბევრი ვიცი მაგალითად სამწუხაროდ, რომელსაც. ჩამორთმეული ქონდა მართვის მოწვევა რაღაც შეჩერებული უბრალოდ რაღაც გარკვეული ვადის განმავლობაში, მაგრამ მერე როდესაც გავიდა ის პერიოდი და დაუბრუნდა მას, მიეცა მას ამის შესაძლებლობა, იგივენაირად გააკეთა სამწუხაროდ. ამიტომ ამ რამდენად არის თქო ეს საკმარისი? აქ მთავარ პრობლემას თვითონ კულტურა ხო არ ქმნის მძღოლების? კი, ესეც რა თქმა უნდა, ამიტომაც ხაზი გავუსვი, რომ ცნობიერების ამაღლების კამპანიები სამწუხაროდ არ არის და ეს ცუდია, რომ არ არის. ისეთ განვითარებულ სახელმწიფოებშიც კი, რომლებიც წარმოადგენენ ევროკავშირს, მათ შორის სკანდინავიის ქვეყნებში, ხო, სკანდინავიის ქვეყნები როგორც წესი გამოირჩევიან საუკეთესო სანიმუშო დისციპლინით, იქაც კი მუდმივად არის სოციალური რგოლები, იმიტომ რომ ადამიანებს ხშირად შეხსენება სჭირდებათ, რომ ამა თუ იმ დარღვევას, რომელზეც მათ გონიათ, რომ არაფერი არ მოხდება, ხო, რა სავალალო შედეგები შეიძლება მოყვეს. ჯარიმების გაზრდას შესაძლოა მოკლევადიან პერსპექტივაში გარკვეული შიშის ფაქტორის გამო მოყვეს რეაქცია, რომ შეიკავონ დაუშვათ ადამიანებმა მაქსიმალური სიფრთხილე გამოიჩინონ, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში, როგორც წესი, მძღოლები მაინც პოულობენ საშუალებას, რომ თავი აარიდონ ჯარიმებს, ხო, ამა თუ იმ ფორმით. ამიტომ თანამედროვე მიდგომებით დღესდღეობით უკვე ესე არის, არსებობს ტერმინი Vision Zero, ჩვენ შესაძლოა გვიხსენებენ კიდევაც ჩვენს გადაცემებში, ეს არის ნულოვანი მაჩვენებელი გარდაცვალების გზებზე, ეს არის საერთაშორისო პროგრამა, შეგვიძლია დავარქვათ პროექტიც, მიზანიც განვითარებული სახელმწიფოების, რაც ნიშნავს იმას, რომ ა და ბ პუნქტამდე მოძრავი ავტომობილი და ჩვენ რო მოძრაობთ, არ უნდა გახდეს მოძრაობა და მობილობა სიცოცხლის ფასი არ უნდა დაგვიჯდეს, ხო, ისე ადვილად უნდა მოვახერხოთ გადაადგილება და უსაფრთხოდ. ამიტომ პირველ ეტაპზე უკვე თანამედროვე განვითარებულ მსოფლიოში წამოვიდა საგზაო ინფრასტრუქტურის საკითხი. ანუ ჩვენ უშვებთ იმას, რომ მძღოლმა შესაძლოა შეცდომა დაუშვას, უნებლიეთ თუ განზრახ, ჩვენ უშვებთ იმას, რომ შესაძლოა ყველამ ვერ აითვისა საგზაო მოძრაობის წესები იმ დონეზე, როგორც უნდა ეთვისებინა, ყველას არ აქვს ერთნაირი შესაძლებლობა საჭის მართვის, ზოგიერთი არ ღვევს, ზოგიერთი ცუდად იქცევა, ეს პირდაპირ გაგებით რომ ვთქვათ, მაგრამ საგზაო ინფრასტრუქტურამ არ უნდა მისცეს ადამიანებს საშუალება, რომ ერთმანეთი დააზიანონ. ამ კუთხით და რა პრობლემაა მაგალითად საგზაო ინფრასტრუქტურის კუთხით საქართველოში? ხო, საგზაო ინფრასტრუქტურის კუთხით ქვეყანაში შენდება გზები, ახალი ინფრასტრუქტურა კეთდება, მაგრამ რამდენად შეესაბამება ის საგზაო უსაფრთხოების სტანდარტს, ხო? ჩვენ ანუ ახალი გახსნილი გზა კარგია, მაგრამ საგზაო უსაფრთხოების სტანდარტების შესაბამისია თუ არა, აი აქ დგას საკითხი. ამიტომ ჩვენ ქვეყანაში არსებობს შავი წერტილები, ეგრეთ წოდებული. ეგრეთ წოდებული არა, კანონით განსაზღვრული ტერმინია პრინციპში ეს, სადაც ერთი და იგივე მონაკვეთზე ბევრი ადამიანი იღუპება და შავდება. ამ მარტო შავი წერტილების აღმოფხვრით და რას ნიშნავს ეს, ხო? ყოველთვის ძღოლი არ შეიძლება იყოს დამნაშავე. იქ შესაძლოა იყოს გარემო ფაქტორი, რომელიც ახალისებს საგზაო სატრანსპორტო შემთხვევას და ბრჭყალებში რო ვთქვათ ეს სიტყვა, ეხმარება მძღოლს საგზაო შემთხვევისთვის. უკაცრავ. ასეთი ბევრი წერტილი გვაქვს? ბევრი წერტილი არის საკმაოდ, მათი აღრიცხვიანობა კიდე ცალკე საკითხი არის, ვინაიდან გვჭირდება ზუსტი მონაკვეთები, ხშირად ცხადდება პრობლემური მონაკვეთები, მაგრამ არა კონკრეტული მონაკვეთი, სადაც ეს შემთხვევები ხდება. მათი აღმოფხვრით ჩვენი გათვლით მაგალითად 25%-ით იკლებს დაღუპულების რაოდენობა. ანუ იმის თქმა მინდა, რომ საგზაო ინფრასტრუქტურა არის უკვე დაწინაურებული საკითხებს შორის, რომელმაც ჩვენ არ უნდა მოგვცეს საშუალება, რომ დარღვევის შემთხვევაშიც კი ისეთი საგზაო შემთხვევის პროვოცირება მოვახდინოთ, რომელიც გამოიწვევს სიკვდილიანობას გზებზე. აი ეს გახდა უკვე ნომერ პირველი პრიორიტეტი. მეორე პრიორიტეტი რა უნდა იყოს? აუცილებელი არის, რა თქმა უნდა, იმ დარღვევებზეც ყურადღების მიქცევა, რომელიც იწვევს სიკვდილიანობას გზებზე. ეს ერთ-ერთი არის სიჩქარე და სიჩქარის გადაჭარბება, რომ გამოვყოთ აი იმ დარღვევებიდან მთავარი. შესაძლოა მძღოლმა დაარღვიოს მოძრაობის წესები, მაგრამ ის ფატალურად არ დასრულდეს, თუ ის დასაშვებ ზღვარში იქნება მოძრაობის, თუმცა გადაჭარბებული სიჩქარე, რა თქმა უნდა, ხშირად ხდება სიკვდილიანობის მიზეზი. ჩვენ შემთხვევაში, რაც არ არის მოსაწონი, სიჩქარის ადმინისტრირებაში არის ის, რომ მსოფლიო უკვე გადაეწყო სიჩქარის შეზღუდვაზე ქალაქის ცენტრალურ უბნებში, მაგალითად 30 კილომეტრ/საათში სიჩქარემდე არის განსაზღვრული. ეს ხშირად გონიათ ხოლმე, რომ საცობებს გამოიწვევს და პირიქით, რაც უფრო დაბალია სიჩქარე, გამტარუნარიანობა იზრდება ვიწრო ქუჩებზე და თბილისის შემთხვევაშიც ეს არანაირად კოლაფსს არ წარმოქმნის, ზოგიერთი ესე ფიქრობს და იმიტომ უსვამ ხაზს. დღეს უკვე განვითარებული ევროპის განვითარებულ ქალაქებში სიჩქარე შეზღუდული არის 30 კილომეტრ/საათში სიჩქარემდე ცენტრალურ უბნებში, ერთი ეს, ანუ სიჩქარის ადმინისტრირება და ოპტიმალური სიჩქარის დადგენა მოძრაობისას და მეორე, ქულები არ არის, ქულების დაკლება. დაკავშირებული სიჩქარის გადაჭარბებასთან. ანუ ეს არის მთავარი დარღვევა რეალურად, რომელიც კლავს ადამიანებს გზებზე და სამწუხაროდ ისე გამოდის, რომ ვისაც აქვს ფული, ანუ შეძლებული ადამიანი, რომელსაც ჯარიმების გადახდა შეუძლია, მას შეუძლია სიჩქარის გადაჭარბება შეიძინოს. უბრალოდ ადგეს შეიძინოს ეს უფლება. ანუ ქულის დაკლება არ არის გამოსავალი. ქულის დაკლება არ არის დაკავშირებული კამერასთან და თანამედროვე ასე ტექნოლოგიები უკვე კამერითაც აიდენტიფიცირებს ადამიანს, ვინც მართავს საჭესს, ამიტომ თუ ჩვენ გვაქვს სიჩქარის გადაჭარბება როგორც დარღვევა, მასთან მიბმული უნდა იყოს ქულების დაკლება, იმიტომ რომ სიჩქარის გადაჭარბება არის ყველაზე ძირითადი, ასე ვთქვათ, დარღვევა, რომელიც ადამიანებში საგზაო შემთხვევებში იწვევს სიკვდილიანობას. ერთ-ერთი ნაწილი ბოლო ნაწილად ახსენე, თუმცა ჩემი ყურადღება მიიქცია სასწრაფოს მისვლის საკითხმა. ეს რამდენად თვალსაჩინო და ამ შემთხვევაში დავუშვათ საგანგაშო ნაწილია ჩვენი რეალობის გათვალისწინებით, ანუ პირობითად რამდენ ხანში მიდის სასწრაფო შემთხვევის ადგილას? ეს ჯანდაცვის საკითხებში გაჩნია ადგილს, მაგრამ მთლიანობაში საშუალებულ სტატისტიკას თუ მოვიყვანთ. ჯანდაცვის საკითხებში ეს ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხია მსოფლიოს მასშტაბით, მსოფლიო, ასე ვთქვათ, პრიორიტეტებში შედის დროული სამედიცინო დახმარების გაწევა საგზაო სატრანსპორტო შემთხვევებში. რა თქმა უნდა, აქ საჭირო არის და უნდა გაკეთდეს, მე ვფიქრობ, რომ არ არის ეს გაკეთებული იქ სადაც ჩავი წერტილებია ზუსტად, მაქსიმალურად გაძლიერებული უნდა იყოს სამედიცინო დახმარება, მაქსიმალური ყურადღება სჭირდება და ისედაც ეხლა არ არის. თუ არის მცირე რაოდენობით, აი მშავ წერტილებში. დაკავშირებული არ არის ეს ჯაჭვები, ასე რომ ვთქვათ და ანუ ეს დაკავშირებულობა გულისხმობს მაგალითად პირობითად იმ კონკრეტულ მშავ წერტილთან, უხეშად რომ ვთქვათ, ახლო მიმდებარე ტერიტორიაზე პირობითად კლინიკის ან მედპუნქტის არსებობას, ხო? დიახ, აი ეს საკითხი არ არის სიღრმისეულად შესწავლილი და მეორე არ დანერგილა, სხვათა შორის არის შესაბამისი ევროდირექტივები და ჯერ არ არის აქ დანერგილი საქართველოში. სავალდებულო უნდა იყოს ეგრეთ წოდებული SOS პროგრამა, რომელიც ნიშნავს იმას, რომ საგზაო სატრანსპორტო შემთხვევის მოხდენის დროს, მაშინ მით უმეტეს მაშინ, როდესაც ადამიანები ვერ ახერხებენ დაუშვათ დაკავშირებას სასწრაფო დახმარების სამსახურებთან, ავტომატურად უნდა ხდებოდეს სიგნალის გაგზავნა შესაბამის გადაუდებელ სამსახურებში. არ უნდა საჭიროებდეს ადამიანის ძალისხმევას, ტელეფონის აღებას, დარეკვას და ასე შემდეგ. ხშირად ეს პრობლემურია, იმიტომ რომ საგზაო სატრანსპორტო შემთხვევა მოხდა, სანამ იქ თუ გადარჩა ამ შემთხვევის დროს, ხო, ადამიანი იქ მან უნდა მოიკრიბოს ძალა, უნდა იპოვოს ტელეფონი, ასე რომ ეს პრობლემები დგას, ანუ თანამედროვე ტექნოლოგიები დასანერგია ამ სისტემაში ისე, რომ ადამიანის ჩართულობის გარეშე მოხდეს გადაუდებელი დახმარების მისვლა ადგილზე. ეს ერთ-ერთი ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია ნამდვილად. და ჩვენი საუბრის ბოლოს სახელმწიფოს მხრიდან აი ამ მიმართულებით, რაც ეხლა ჩამოთვალეთ, მზაობა რამდენად ჩანს და რამდენად ჩანს მათ შორის მძღოლების მხრიდან, რომ აი ეს ყველაფერი რეალურად გაითვალისწინონ. პირველი, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ არ გვყავს ისეთი მძღოლები, რომლებიც რაღაც საოცრებებს ახდენენ გზებზე და ესე სხვაგან არ ხდება, ხო, დაუშვათ ეს მე არ ვფიქრობ. ბევრი კანონი, რომელიც იყო შემოღებული და დანერგილი საქართველოში, რავი, პირველებმა, ყველაზე საუკეთესო მაჩვენებელიც კი აჩვენეს ქართულმა მძღოლმა, მათ შორის ღვედის გამოყენებაზე თუნდაც, ხო, ეხლა ამბობენ, რომ ჯარიმის შიშით იყო თუ როგორ იყო, დღეს უკვე გააზრებულადაც უამრავი ადამიანი იყენებს ღვედს. ამიტომ ამ მიმართულებით დიდ პრობლემას ვერ ხედავ. საჭიროა სახელმწიფოს მხრიდან ზუსტად საჭიროა ცნობიერების ამაღლების კამპანიები. ჩვენ ვითხოვდით არასამთავრობო ორგანიზაციები, რომ საგზაო უსაფრთხოების სპეციალიზირებული სამსახური შექმნილიყო, შეიქმნა ეს დეპარტამენტი. თუ არ ვცდები ორი წელია უკვე, მაგრამ ამ სამსახურს სჭირდება ტექნიკური აღჭურვა, სჭირდება მატერიალურ-ტექნიკური ბაზა. ეკონომიკის სამინისტროში არის საგზაო უსაფრთხოების დეპარტამენტი, რომელმაც პოლიტიკა უნდა განსაზღვროს და უნდა იყოს მაკოორდინირებელი და ჩვენ გვინდა რომ ამ სამსახურს ჰქონდეს კოორდინირების უფლება. შემოდის კიდე ერთი სტრუქტურა პირობითად სტანდარტს მეორე სტრუქტურას ევალება აღსრულება, ეს რამდენად თანხმდრაში და რა კოორდინაციაშია? ეს არის ძირითადი პრობლემა დღეს საგზაო უსაფრთხოების მენეჯმენტში. აი რა თქვენ ბრძანეთ, იმიტომ რომ საგზაო უსაფრთხოება ფუნქციურად გაბნეულია. ვიყავ, რომ ეს უწყება უნდა ყოფილიყო ყოველ შემთხვევაში. ხო, აი. არა ამ საქმეში ასე ღრმად ჩახედული ადამიანის გადასაღებად. საგზაო უსაფრთხოება ფუნქციურად გაფანტულია სხვადასხვა მიმართულებით, არის შინაგან საქმეთა სამინისტროში, არის ინფრასტრუქტურის სამინისტროშიც შესაბამისი მიმართულებებით,. მაგრამ უნდა იყოს ერთი მაკოორდინირებელი ორგანო. ჩვენ საერთაშორისო გამოცდილებით რაც ვიცით, წარმატებული მაგალითები, იქ ყოველთვის არის ლიდერი სტრუქტურა, რომელიც შემდეგ ანაწილებს ამ საგზაო უსაფრთხოების ფუნქციებს სხვადასხვა სტრუქტურაში. ამიტომაც ჩვენ გვინდოდა ეს, რომ საგზაო უსაფრთხოების დეპარტამენტი, რომელიც შეიქმნა ეკონომიკის სამინისტროში, აი ამ ფუნქციებით იყოს გამოკვეთილი, იყოს, მას ჰქონდეს მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, არსებობს ასევე საგზაო უსაფრთხოების ობსერვატორია, რომლის შესახებაც ჯერ ბევრი რამ არ გვსმენია, ან რაღაც აქტიურობების ან ღონისძიებების, იმიტომ რომ არ არის კოორდინირებული ეს მოქმედებები და ბოლოს არის სამოქმედო გეგმა საგზაო უსაფრთხოების, როგორც წესი და ყოველი წელი ფასდება ხოლმე. მე მგონია, რომ კრიტიკულად უნდა შეფასდეს ძალიან ეს სამოქმედო გეგმა, მათ შორის სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდანაც, ვინც ჩართულია ამ პროცესში და რატო? თუ ჩვენ ვადგენთ ყოველ წელს სამოქმედო გეგმას და ამ ყოველი წლის ბოლოს დაღუპულების რაოდენობა გაზრდილია, დაშავებულების რაოდენობა გაზრდილია, მაშინ უნდა შევაფასოთ ეს კრიტიკულად, უნდა ჩავრთოთ საერთაშორისო გამოცდილებაც და დავნერგოთ შესაბამისი სტანდარტები, რომლებიც ძირითადად ევროდირექტივებში გაწერილია და საჭიროებს უბრალოდ მათ აღებას და დანერგვას. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის ამ თემას, თემის აქტუალობის გათვალისწინებით, სამწუხაროდ აი ამ მძიმე სტატისტიკის გათვალისწინებითაც მე დარწმუნებული ვარ სხვა გადაცემებშიც დაუბრუნდებით. დავით მესხიშვილი იყო ბიზნეს პარტნიორის პირდაპირი ეთერის სტუმარი.